2025 წლის აპრილში მშენებლობის ღირებულების ინდექსი წინა თვესთან შედარებით 0,6%-ით შემცირდა, ხოლო წინა წლის შესაბამის თვესთან შედარებით 5,1%-ით გაიზარდა. საქსტატის მიერ გამოქვეყნებული მშენებლობის ღირებულების ინდექსის აპრილის თვის მონაცემებით, მათ შორის საცხოვრებელი სეგმენტის ინდექსი წინა თვესთან შედარებით შემცირდა 0,4%-ით, ხოლო წინა წლის შესაბამის თვესთან შედარებით გაიზარდა 8,3-ით. არასაცხოვრებელი სეგმენტის ინდექსი წინა თვესთან შედარებით შემცირებულია 2.5%-ით, ხოლო წინა წლის შესაბამის თვესთან შედარებით ამდენი თვე, ანუ 2.5%-ით არის გაზრდილი. სამოქალაქო სეგმენტის ინდექსი წინა თვესთან შედარებით შემცირებულია 0,2%-ით, ხოლო გასული წლის შესაბამის თვესთან შედარებით გაზრდილია 2,6%-ით. 2025 წლის აპრილში მშენებლობის ღირებულების ინდექსი წინა წლის შესაბამის თვესთან შედარებით გაზრდილია 5,1%-ით. ინდექსის ზრდა უმეტესად მშენებლობის დარგში დაქირავებით დასაქმებულთა საშუალო თვიური ხელფასის 18%-იანი ზრდით და სამშენებლო მასალის 2,2%-იანი გაძვირებით იყო გამოწვეული, რამაც ჯამური ინდექსის ცვლილებაში 3,53 და 1,38 პროცენტული პუნქტი შეიტანა. ამასთან 2022 წლის თებერვალთან შედარებით მშენებლობის ღირებულების ინდექსი თითქმის 23%-იან ზრდას აჩვენებს.